90-იანებში სანჩიკა და გუგა სხვა თბილისელი ყმაწვილებივით ჩაცუცქულები გადაადგილდებოდნენ. გუგამ იოტის ოდენა პროგრესი განიცადა, მუშაობა დაიწყო და წელში გაიმართა. აუ სანჩიკა, აი ჩემ თავს გაფიცებ და ჩემ ჯანმრთელობას, პროსტა ხო ნათელადეი და არ შეაწუხო რა. ბიჭო, რა გამიტრაკე, ბოძიშვილი იყო, მე არ ვიცი რა თემაა შეჩემა? რა თემაა თო? ე ბიჭო, მე მაიცადე რა, ვახო ბიძია! ახო! გამარჯობათ ვახო ბიძია, როგორ ბრძანდებ? ვახო ბიძია! დედაჩემი თქვენთან არის? არა? არ გაბრძანდებოდი. რეზიკო! გამარჯობათ რეზიკო ბაბუ, როგორ ახარ? რაღაცა ისეთ ხასიათზე ხართ, უეჭველი დუშაში გააგორეთ, ხო? ეზო ბიძია, დედაჩემი თქვენთან არის? არა? რამაზი ბიძია! რამაზი ბიძია, გამარჯობათ, როგორ ახარ? რამაზი ბიძია, დედაჩემი თქვენთან არის? არა? ბიჭო, უეჭველი სახლში იქ. სახლში არ გიქცი რა ბიჭო? დედა! დე! ე კარი იღება თო. ეს ვინ არის თო? შენ ძმაო სახლი არა გაქვს? ბიჭო, ვერა ხარ შენ? სად გასული ხარ იმენა? მამა შენია თო. მამა შენია? აუ მა? ისა დედა სახლშია? არ არის? აუ, 100% იქით უბანშია. რა იპოვის მაგას ბოზიშვილი ვიყო სიმონ, აუ, კაროჩე. აუ, წამო რა, ნერვებს მიშლის რა, აი ჩემი. წამო რა, ძმობა, მაგარი რაღაც უნდა მოგიყვე. აი და მოეშვი ცოტა ბიჭო რა, ხო.